საფეხბურთო კლუბის გორის დილას ახალი მწვრთნელი წარადგინეს. 44 წლის უკრაინელმა ანდრეი დემჩენკომ კლუბთან ორწლიანი ხელშეკრულება გააფორმა. მან საფეხბურთო კარიერა მოსკოვის ცსკა-ში დაიწყო, შემდეგ კი აიაქსში თამაშობდა და ევროპის სუპერთასიც მოიგო. 2010 წლიდან ის უკრაინის კლუბებს მეტალურგს, მეტალის და ლვოვს ავარჯიშებდა. გორში ჩამოსვლამდე კი ბუკოვინას სპორტული დირექტორი იყო. დილამ 4 ახალი ფეხბურთელიც დაიმატა. გუნდს ცოტნე მოსიაშვილი თელავიდან, ანრი ტიჭინაძე კი საბურთალოდან შეუერთა. 2021 წლიდან თამაშს განაახლეს პაატა გუდუშაური, რომელმაც დისკვალიფიკაცია მოიხადა. ირაკლი ბუღრიძის თანასწლოდ კი გავრცელებული ინფორმაციით გორის კლუბმა თბილისის დინამოს 80000 ლარი გადაუხადა. ხუთებეროას დილა თურქეთში წინა სასეზონო შეკრებაზე გაემგზავრება, სადაც 4 სპარინგ მატჩს ჩაატარებს. Გუნდის მთავარი მიზანი ქვეყნის ჩემპიონატში რაც შეიძლება მაღალი ადგილის დაკავება იქნება. უნდა ვითამაშოთ თანამედროვე ევროპული ფეხბურთი, რომელიც სწორ ტაქტიკაზე და ტექნიკაზე იქნება დაფუძნებული. სეზონის დაწყებამდე კარგ მომზადებას გავივლით და ქომაგებს უმაღლესი ხარისხის ფეხბურთს შევთავაზებთ. დიდი გამოწვევაა ჩემთვის. Რაც შეიძლება დიდი მიზნებისთვის ვიბრძოლებთ, როგორც არის ევროსაგზურები, ასევე ევროპა ლიგაზე შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი ეტაპი გავიაროთ. Ფიქრობ, კარგი გუნდი ვიკრებით.